მოგესალმებით, mit Kuhn Urabda Usment, Ekaberdis Radio Sats, Radio Maestrose. Chuen absolut Uradam Zadward, die Mistwissrum, Sakartolstan, Diplomati, Urtierto Bebiahwad Ginot, Chuen Homarga Gutsquetiais. Holoderti Adamian, Romultanats Arminda Sakmis Dacera. Albert Tawadats Gesmit, Wizema Ksaubari, Memas Arshochtebi, der Helsargautsudi. Es ganz Hadeba Gushin Russetis, Präsident Massakartolstan, der Kapschrebit Galaketa, Medwedew Ambobstrom, Amkutrit, Man Ramdeni Menabijuk, Gadadgaro, der Sats Achtga Prenebjörk, Anashoris, Sachiro Gamart, des Haltashoris, Kontakte. Magram auszulebeln, um Sakartolos Helisuplevism Hridan, Sapasuchok Medebe began Horzeldes. Rasapasuchok Medebe Pselis Russet, Sakartolos Ganam Temazedres, Georgi Wolski Stamisa Obrecht. Chuen Telefonis Nomeria Oriot Hastraut Hasamozi, Tkonschegiz Red Darekot Pirda Pirateschi, Daso Chekit Hongamut Kot Konimus Azrebot, Georgi Mogesalmevit. David Scott Medvedev ist ganz hart, aber trotzdem hat er drei Stellen Beuriga Mochmaureba Mochwa, Sakartolos Helisuplevis, Arerti, Ptism Hridan. Pirul Richit, Konya Zrit, Amgam Mochmaurebevis, Migma, Rashid Reba Gulismovdes, Medvedev, Rodesat, Saubrop, Sakartolos Helisuplevis, Hridan, Sapasuchok Medvedev, Rak Medvedev, Shades Reba is Gulismovdes, Rashid Reba Surdes, Rusat Helisuplevas, Migo, Sakartolos Helisuplevis. Oh, Pirul Scholza, Mindalom. Als Kargo-Periode, als ich mich in der Studie geöffnet habe, habe ich mich in der Studie geöffnet. Ich habe mich in der Obrigens, Holzja, ganz hart, aber halli alle, die können sich protestieren, die tun mit, die sind sehr gut, die kommen zu den Diplomaten, die haben gesagt, genau, das Level, Magram, Arela, Parakebian, im Helisuplevas, Romelica. Das ist gar Karko, Zilat, Gaus, in der Rhetorik, das ist die Tür, die Helisuplevas, also du bist mit Martaus. Du kannst gar so, Bolo Periochi, ich muss sagen, Kapio ganz hart, aber Hillary Clinton ist, amerikanische Revolution, wir sagen, sie. Die Union ist in der Dialoge, die Dialoge, die Das ist ein Zitat, das ist ein Zitat, das ist ein Zitat. Ich habe NATO General Rasmus Helis Chamasla, Sakartolos, und ich habe Probleme, Konflikte. Ich habe Samfred Kaukasias, und ich habe Dialog mit Ubralo Halchi, da mit Zalem Bersuchtebe, Rizgal Malobashi, Garda, im Experte Bissarum, Tanas Hold, Revoltier Tumamak, Scholler Halz, Kauchta Getik It Horum, Tu Saubars Arabirets, Rusetida, Sachem Zipo, Sakartolos, Helisuple Barabirets, Rusetan Saubars, Masch Clintoni, Visgulis Hops, Homer Gulis Hops, Rom, Miss Helisuple Baromens, Vella Parakops, und Zawidis, Abra, das ist die Imperati Uli Mozo Deba. Могу те с лапараке би гачта, сакмо тусиемно лапараке би хеле суплеви сатуис. Чамо калиб да исети мосазре баром, арали сачиро исети хеле суплева, но месе царше улиа, русе тани лапараго сериозули проблеме би, русе ти чуени политикур да ткат сам хедро моцина амегия. Территорија би Takargula Tuagiarot, Tu Visau Brot, Isero Gulzabriki, Shertebul Statevidem, Kapschira Guneba, Tundats, NATO, General Dioni, Argamochatos, Taus Pira, Dasso, NATO, Quernemis Azri, Valdebulero, Gangaimaskinas. Akida Gaum Dinare, Helisupleva Romel, Zambobs, Romas, Aravitari, Ressursi, Argachnia, Kim Zafari, Anuela Paracon. Magram, Verela Paracabion, Vitoro, Turmes, Rusatis, Brali, Opin. Lagats Memechunebarot, it cost. Ragazza, Medvedev ist ganz hart, aber die Türkei sagt, dass man Maschueller Golivit, Gadmo Warda, Chuenheli Suplevasda, Aicho Geunevo, die Techla, Chuenbasta, Laparak, Ersche William. Tauer, die Thema, das Gulis Hops, die Arbeit, die Magram. Fakt ist, dass Klassikuri Gagebit, Rassatz Mazle Suplevat, Diplomatie, Uri Samsa, Huris, Rusebtan, Amerika, Leptan, Urtiertobis,
alkoholi gamostileba, meu pikroprom, arzeti problema, orko anashoris, am shentroshi ruset sakartvelos urtiertobata problema, organisazgveba, mitumetes diplomatiuri urtiertobebi, organisazgveba tsalke ganqenebul an haelshi gamokedebul temat. Es ari problemata komplekti, paketi, problemata paketi, romels ertat unda gadatsqdes. Da diplomatische Urteile haben wir damals Probleme Ori Zagamoikota, Dialog Tandaka Sheptevro, Sapcho Saparlamento Assembly Sessiaze, Gamovida, Sakartolo Sagaros Economistri, Gushin Romot Ganets Hadarum, Sakartolo Zadaris, Dela Paracos Russets, Nebismir Dros, Nebismir Adgals, Nebismir Doneze, Nebismir Sakit Sedakwella Nerits in Apirobis Garesian, Amasminda Hazigaus, Ola Nerits in Apirobis Garshe, Tumsa Meorem Hu, Dress, Uka President is Administratium Gaketa Gans Hadebarum. Russetan diplomatiuri urtiertobebi mkholod mas shemdeg sheidzleba aghdges, rats Soxumsa da Tsxinvalshi ukanono gaxsneli ukanono saelchvebi daikhureba. Ra strategia aks gamomdinari tundats am ori ganzxadebidan sakartvelos khelisuflebas Russetan mimartebash tkveni azri. Nu strategia ara ak, ra me ar minda ro ragas marto chems mosazrebebze avago, chem pasuxi. Იგივე სტრატეგია, იგივე რასმუსენს დაუბრუნდებით, თბილისში ყოფნის დროს მას ძალიან კაფეოდ განაცხადა რა, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ქვეყნების სახელით, ანუ ნატოს წევრი ქვეყნების სახელით, რომ რეგიონ მოუწოდებ თუ მოვითხოვ საქართველოსგან რეგიონებთან ლაპარაკს. Არც ერთი ქმედება, რომელიც ხელისუფლებას დღეს ახასიათებს, გინდა რეგიონის მიმართ, გინდა რუსეთის მიმართ, აბსოლუტურად არ შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რასაც ჩვენ გასავლელი მოკავშირეები გვიყენებენ. Ასე რომ მე ვფიქრობ, რომ განცხადება როგორც მედვედევის მხრიდან, ასევე ვთქვათ ვაშაძის მხრიდან, გარკვეულ რიტორიკას შეიცავს. Და ვისთვის არის ეს რიტორიკა? Მე მინდა კიდევ ერთი კონტექსტი დავამატო ყოველივე ამას, ანუ პუტინის ერთი კვირის წინანდელი განცხადება, მედვედევის განცხადება, ანუ საქართველოს მიმართ თითქოს რუსეთი გახდა უფრო აქტიური, ანუ უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ ვიდრე ცოტახნის წინ. Პრაქტიკულად იგნორირებული იყო რაღაც პერიოდი ეს თემა. Ეს ყველაფერი წინ უძღვის ობამასა და მიხეილ სააკაშვილის შეხვედრას. Აი ამ კონტექსტში როგორ შეიძლება განვიხილოთ რუსეთის პრემიერ-მინისტრის და პრეზიდენტის განცხადება? Შევაფასოთ. Სწორედ ზანდებით, ეხლა სწორედ მაგაზე ვაპირებდი საუბარს. მოვიგონოთ, უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვა და არ მინდა რომ ეს გამომჩეს. Არა მედვედევის ან პუტინის პოლიტიკური გემოვნება, არამედ საქართველოს საზოგადოება წყვიტავს, ვინ უნდა იყოს მის ხელისუფალი. ჩამოართმევს, ვერ ჩამოართმევს და ელაპარაკება წინაპირობის თუ ასე, მაგრამ ვაშაძემ საკმაოდ ისე თქვა, კი, წინაპირობის გარეშე, მაგრამ უნდა განისაზღვროს ფორმატი და საკითხები და სწორედ ეგ არის წინაპირობა ჯერ ესეთ. Მე ვეცადე რაღაც ბავშვური ლაპარაკი, რას ქვია წინაპირობების გარეშე განისაზღვროს. Უნდა ჩამოყალიბდეს მთელი დღის წესრიგი, რა თემებზე საუბრობ და ეს ერთი ერთჯერადი ლაპარაკი კი არ არის. Ეს არის პროცესი. Როდესაც ამ პროცესში სახელმწიფოს რესურსი არ გააჩნია ამ პროცესის წაყვანის, მაშინ იწყებს სწორედ ეგეთ რიტორიკას, როგორცაც ვაშაძე მიმართავს. Მაგრამ რუსეთს თუ გააჩნია, ბატონო გიორგი, ეხლა გადავიდეთ რუსეთში. Რადგან სხვა შორის მაპატიეთ გაწყვეტენ, უბრალოდ ვაშაძის კიდევ ერთ განცხადებას დავამატებ, რომელმაც ასევე გუშინდელი გამოსვლისას თქვა, რომ მე იმ ასე ვთქვათ გარანტია მისცა საზოგადოებას, რომ როცა 2012 და 2013 წლებიდან ჩვენ შემდეგი ხელისუფლება გვეყოლება, რუსეთი არც ამ ხელისუფლებას დაელაპარაკება და იცით რატომ? იმიტომ რომ მათ უბრალოდ არ იციან რაზე უნდა ილაპარაკონ. გამომდინარე აქედან, ანუ ორივე მხარე ამ განცხადებებს მართლაც მხოლოდ რიტორიკისთვის და დაუშვათ დასავლეთისთვის აკეთებს, თუ რომელიმე მხარე ამ შემთხვევაში რუსეთი მოიცავს იმ რესურსს, რომ მართლაც უნდოდეს დიალოგის. Ну, არ დაგოვიწყდეს, რომ რუსეთში სერიოზული წინა პერიოდია, ისევე როგორც ჩვენთან, საარჩევნო წინა პერიოდია. Საკმაოდ ბევრი ქართველი ცხოვრობს, მათ შორის ოფიციალურად ახლა მილიონზე მეტია, როგორც ამბობენ. Არ შეიძლება მეტი თუ არა, ნაკლები არ არის, რაღაცა აი მილიონის სიმაშია. მათ შორის შეძლებული ქართველებიც არიან, მათ შორის კონტაქტების მქონე ქართველებიც არიან.
ასერო არ არის გამორიცხული და ალბათ რეალურია რომ რუსეთის ხელისუფლება გარკვეულ მოფერებას ბრჭყალებში მოფერება დავარქვათ მოფერებას არიშურებს თავის ქართველი ამომრჩევლების მიმართ ეგ ერთი დასავლეთის მიმართ რასაკვირველია მესიჯი არის რუსეთი დასავლეთის კი არა მთელი მსოფლიოს მიმართ რომ რუსეთი არის ლოიალური ქვეყანა რომელიც იძულებული გახადეს რომ ამ ომში ჩაბმულიყო თორემ ამას ეს არ უნდა და Da მეორე ნაწილს ამატებს, რომ თქვათ ბაქიბუქის თუ წინა საარჩევნო განცხადების დონეზე, რომ მას ძალუც რუსეთის დღევანდელ ხელისუფლებას, რომელსაც ავტორიტეტი საკმაოდ შეერყა და იქ რაღაცა მის წინააღმდეგ გამოსვლები ხდება, ეს კიდე ცალკე თემაა, ვინ გამოდის, იქ დემოკრატიული ძალების საკმაოდ პატარა სეგმენტი აქვთ, რომ მათ ძალუც შეაჩერონ ამერიკელები, შეაჩერონ ნატოს ექსპანსია და ასე შემდეგ. დასაკვირველია, ეს რიტორიკა მეცუდად არ მომობს, ეს არის რიტორიკა, სტრატეგიაზე გათვლილი რიტორიკა. ჩვენ რიტორიკა, ჩვენ მხარეს, ჩვენ სვეძახი ისევ. ჩვენ მხარის რიტორიკასა აქვს გამოცვლილი ყოველგვარი საფუძველი. ეგ არის, აი მაგაშია სირთულე, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოებას გაცილებით უფრო ბევრი და უფრო სერიოზული პრეტენზიები გააჩნია ხელისუფლების მიმართ, ვიდრე ეს არის რუსეთთან ურთიერთობის მოუგვარებლობა. რასაკვირველია, ესეც მნიშვნელოვანია, ესეც საფრთხეა. განაჩვენი მამები თუ დედები თუ ჩვენი აი ჩვენი თაობა თუნდაც არ ფიქრობს თავის შვილების მომავალზე, რომელსაც არავითარ შემთხვევაში არ აწყობდით, რომ რუსეთი მტრატყავდეთ აქამდე. მე არ ვიცი რამდენად გავეცი პირდაპირ თქვენ შეკითხვას პასუხი, მაგრამ თვითონ ეს სიტყვების გაცვლა იმდენად რიტორიკულია, რამდენადაც ამას შედეგი არაფერი არ მოყვება. შედეგი ერთადერთ შემთხვევაში შეიძლება დადგეს. Თუ ჩვენი ევროატლანტიკური სწრაფვა მიმართულება გეზი იქნება რეალური და არა ის რაღაცა მოჩვენებითი ფაციფუცი, რასაც ახლა ხელისუფლება ეწევა, არამედ რეალური ფასეულობებიდან დაწყებული დამთავრებული ელემენტარულ ქცევაზე, თუნდაც საარჩევნო გარემოზე, თუნდაც იმაზე, რომ კონსტიტუცია და კანონების ჭრაკერვას დაანებო თავი და სახელმწიფოდ ჩამოყალიბდე ერთხელ და სამუდამოდ და ჩაატარო ნორმალური არჩევნები. თუ ეს სეგმენტი, თუ ეს პირობები ექნება სახელმწიფოს დაკმაყოფილებული, დამერწმუნეთ, რომ ეს მოგონილი კი არ არის, რომ ევროატლანტიკური სივრცისკენ სწრაფვა ეს რაღაცა პროპაგანდისტული ნაბიჯი არ არის. ეს არის რეალობა, რომელიც გვჭირდება იმისათვის, რომ რუსეთს რეალურად ველაპარაკოთ. სხვა შემთხვევაში ქართულ-რუსული ურთიერთობა პირისპირ არანაირად არ შეიძლება მოგვარდეს პუტინის განცხადება ახსენეთ თქვენ. პუტინმა თავის განცხადებაში გარდა ანტისარაკეტო სისტემებს ანტისარაკეტო სისტემებთან დაკავშირებით აგვისტოს ომის მიზეზებზეც ისაუბრა. ესე იგი, ამ თვითმკვლელი უნდა იყოს, ამ თვითგვემას ეწევა, ვთქვათ, რუსეთი, თუ აუყვებით, ვთქვათ, ხელისუფლების პროპაგანდას, რომ რუსეთმა აღიარა, რომ ის არის თავიდან ბოლომდე ომი მან დაიწყო და ამას არავითარი იქ დეტალები, რომლებშიც მართლა იმალება ეშმაკი, ის არ არსებობს. ესე იგი, რა გამოდის, რომ ან პუტინის განცხადება ხელისუფლებას ეხმარება, ან და გაგიჟდა და თქვა, რომ ნუ აი მე ეგეთი რამე მთავარი თემა დაგვავიწყდა. ამ განცხადებასთან ერთად პუტინი ამბობს, რომ იგი მხარს უჭერს გარკვეულ პოლიტიკურ მოძრაობებს და იმ ადამიანებს, პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც ჩამოვიდნენ კონკრეტულად მიუთითებს, რომლებიც ჩამოვიდნენ მონუმენტის საფუძველის თუ იმის გახსნას. ეკითხებია, ვთქვათ, თავხელიძე სიტყვაზე. Ну, მართლაც ეკითხებოდნენ, თუ არ მავეწყდება კიდევ იქ ჯაფარიძეც იყო და თქვენ ვის გულისხმობდა პუტინი ამ თავის განცხადებაში? Ну, რასაკვირველია ივანიშვილს, ერთის და მეორეც ამბობს. ამ დროს არავინ არ ამბობს რეალურად რა თქვა პუტინმა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ნინო ბორჯანაძის პოზიცია და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, ვინც ჩავიდა გახსნაზე. რაღაცნაირად ვთქვათ, არალეგიტიმურია. მას თავის პოზიცია აქვს, კი ბატონო, მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, თუ ხალხი მას უჭერს მხარს, მაგრამ რატომ ხდება ყოველთვის, რომ როდესაც იწყება სახელისუფლო პროპაგანდა იმის თაობაზე, რომ ვიღაცა არის პრორუსი, რაც არ უნდა დაიდოს,
Tundats Putinis ganz Hadeba, Weins Cheba ist Tauis Positiase, der Realurat Arsnis Tel Kartebs, Russia Sakne, Roundat Rato Emthova ist Schirat, Tukat, Schemthovitalis, Tu, Realuratalis, Meist Tamthovebi, Romanis, Tukat, Putinis ganz Hadbash, Realurat Martaisa, Idamian Epigulis Mabodimins, Rasakurale, Egretzikneba. Also, ჩვენ აი ამ ლაბირინთში, განცხადებების, დაჯახების, აი ამ რიტორიკის ლაბირინთში უნდა ამოვიღოთ მთავარი მარცვალი. Საქართველოს ჭირდება ხელისუფლება, რომელსაც არ დაუკარგავს და გააჩნია რეალური რესურსი, ესაუბროს რუსეთს, მოიშოროს ის შესაძლო საფრთხეები, რაც შეიძლება საქართველოს და თითოეულ ჩვენ ოჯახს ემუქრებოდეს და მეორე მხრივ განავითაროს ის კურსი, რასაც ქვია ევროატლანტიკური ინტეგრაცია. აი ესეთი კურსის მქონე რო არ არის ხელისუფლება, მაშინ იწყება ის რიტორიკა, რაზედაც ჩვენ ვილაპარაკობთ. თუმცა მინდა დაუბრუნდე წეღანდასმულ შეკითხვას, ანუ შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ ყურადღება ბოლო პერიოდის განმავლობაში რუსეთის ხელისუფლების მხრიდან საქართველოს მიმართ გამოიწვია საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტებს შორის დაგეგმილმა შეხვედრამ. პირდაპირი კომენტარი მას შემდეგ, რაც ცხადი გახდა შეხვედრის ზუსტი თარიღი, დრო და ადგილი, რუსეთის ხელისუფლების მხრიდან პირდაპირი კომენტარი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა, თუმცა პრაქტიკულად იმ დღიდან მოყოლებული ძალიან მალე იყო პუტინის განცხადება და შემდეგ უკვე მედვედევის გუშინდელი განცხადება. რამდენად არის ეს რეაქცია სწორედ ამ დაგეგმილ შეხვედრას და რა მიზანს ემსახურება თქვენი აზრით? ამავე კონტექსტში მინდა ვთქვა, რომ ვაშაძის მიერ გუშინ რუსეთის მიმართ ძალიან კრიტიკულ განცხადებებს არ მოყოლი არანაირი გამოხმაურება რუსეთის საპარლამენტო დელეგაციის მხრიდან. ანუ რა სტრატეგია აქვს რუსეთს ობამასა და სააკაშვილის შეხვედრის წინ? რა სურს მას, რომ აჩვენოს დასავლეთ საქართველოსთან მიმართებაში? Ну, ამ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ ანალიზს მიმართოთ, რა და არსებობს სტანდარტები საერთაშორისო ურთიერთობების, რომელსაც ვერ შეცვლის ვერანაირი კონექტურა, პოლიტიკური კონექტურა. პირველი, მე ვფიქრობ, რომ რუსეთის გზავნილი იმის თაობაზე, რომ იგი ამ ხელისუფლებას არ დაელაპარაკება, არის გამოძახილი ამერიკის შეერთებული შტატებისა, ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებაზე იმის თაობაზე, რომ საქართველო და რუსეთმა ერთმანეთში უნდა ელაპარაკოს. არის გამოძახილი იმისა, რომ ნატოც პრინციპში ესე მიიჩნევს, რომ ამერიკის და ამერიკის შეერთებული შტატების და ნატოს რესურსებით არის შესაძლებლობა, რომ დიალოგი იყოს. რასაკვირველია არ იქნებოდა ვაშაძის განცხადებაზე რეაგირება, იმიტომ რომ პრაქტიკულად რიტორიკული განცხადებაა რუსეთისთვის და რეალურად ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, დასავლეთშიც და რუსეთშიც ესმის, რომ ვაშაძის განცხადების უკან არდევს მოლაპარაკების შესაძლებლობა, მოლაპარაკების რეალობა. რაც შეეხება 30 იანვრის შეხვედრას, მე მაინც ვფიქრობ, რომ თუ ავიღებთ საფუძვლად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ხელმძღვანელის საკმაოდ კაფეო განცხადებას, სერიოზული აქცენტი გაკეთდება აქ, თუ ვინმე მკითხვა იცის, ადვილად ამოიკითხავს, თუ რა არის მთავარი თემა. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს სახით რეალურად კარგავს მოკავშირეს, რომელიც მას აუცილებლად ჭირდება სამხრეთ კავკასიაში. ეს ეხება იმ თემებს, რაზედაც ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის განცხადებაში წერია. იგი დაინტერესებით მოელის დემოკრატიულ რეფორმებს გულისხმობთ? დაინტერესებით მოელის, რომ პრეზიდენტთან განიხილოს არჩევნების და დემოკრატიულ რეფორმებს კი არა, დემოკრატიულ სახელმწიფოდ ტრანსფორმირების საკითხი. აი ეს არის მთავარი თემა. წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ეს პრობლემა ესე არ დამთავრდება მხოლოდ განცხადებებით. კიდევ ერთი სერიოზული განცხადება იქნება და როგორც ბასმა აღნიშნა, თუ კი აქ იქნება ჩავარდნა, ამერიკის შეერთებული შტატების რეაგირება იქნება საკმაოდ მკაცრი. ობამასა და სააკაშვილის შეხვედრის თემაზე ჩვენ მოგვიანებით ისევ ვისაუბრებთ. ცოტა ხნით მინდა ისევ მედვედევის განცხადებას დაუბრუნდეთ, რომელიც ამბობს, რომ რუსეთმა გარკვეული ქმედებები საქართველოსთან მიმართებაში უკვე განახორციელა და ფრენების აღდგენა გაიხსენა.
ეთანხმებით, რომ რუსეთმა მართლაც გადადგა რაიმე რეალური ნაბიჯი საქართველოსთან ურთიერთობაში? ეცეთ რა არის? ანუ რაიმე დათმობაზე შეგვიძლია? ეს თამაშის შემადგენელი ნაწილია. რუსეთი დიდი ქვეყანაა, მოგებულია, ეს ისე არ როგორც აი მოიგო ჩხუბში და ახლა თვითონ კარგ ბიჭს თამაშობს. Ну ხალხს მიცა საშუალება რომ ერთმანეთთან ურთიერთობა ქონდეს. ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს, ძალიან ბევრი ქართველი ჩასვლა უნდა, ჩამოსვლა უნდა და ეს აღადგინა. მოკლედ ეს სერიოზული პოლიტიკური ნაბიჯია. Мара холод მას შემდეგ, რაც მას გააჩნია ტერიტორიების 20% თუ 22% ოკუპირებული და მას შემდეგ, რაც საქართველოს ეკონომიკური, სტრატეგიული ეკონომიკური ობიექტების თუ სისტემების ძალიან დიდ რაოდენობას თავადვე განაგებს. Რასაკვირველია, ამ დროს შეუძლია მას უძელი იყოს გახსნას გზა საჰაერო მიმოსვლა და შეუძლია კიდევ რაღაც თქვათ ანუ ეს შეუშვას მაგალითად ქართული პროდუქცია რუსულ ბაზარზე. შეუშვას ქართული პროდუქცია რუსულ ბაზარზე. მაგრამ თუ გამოვალთ იქიდან, წეღან თქვენს ახსენით, რომ რუსეთი დღეს არის ოკუპანტი და უკვე არაერთ საერთაშორისო დოკუმენტში ეს არის დაფიქსირებული. თქვენი აზრით, ნებისმიერი ხელისუფლების შემთხვევაში საქართველოში, ანუ დავივიწყოთ ის კონკრეტული ხელისუფლება, რომელიც ყავს საქართველოს დღეს, თუ კი ორივე მხრიდან იქნება მზაობა, თქვენი აზრით, ჯერ უნდა აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობა და შემდეგ დაიწყოს საუბარი დეოკუპაციაზე, თუ ეთანხმებით საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის დღევანდელ განცხადებას, რომ მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება საუბარი დაიწყოს რაიმე სახის ურთიერთობაზე? ეცეთ რა არის, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა კატეგორიულად არ შეიძლება მოხდეს როგორც საწყისი ნაბიჯი. Მე ესე ვფიქრობ. Ანუ რა უნდა იყოს საწყისი ნაბიჯი? საწყისი ნაბა არ არის ეს მარტო დეოკუპაციის თემა. ეს არის მთელი რიგი საკითხები და რაღაცები ყველაფერი ერთმანეთზეა დამოკიდებული. ჩვენ უნდა დავიწყოთ კონფლიქტის მოგვარება და დეოკუპაციის თემა არ არის ეს ცალსახა საკითხი. უნდა დავიწყოთ ურთიერთობების აღდგენა აფხაზებთან და ოსებთან. ჩვენ საშუალება უნდა მოგცეს რუსებმა, რომ შევიდეთ ამ რეგიონებში და საერთაშორისო ორგანიზაციების შევიდნენ ამ ორგანიზაციებში. შემდეგ უნდა დაიწყოს ლაპარაკი იმის თაობაზე, თუ რა სტრატეგიით უნდა იმოძრაოს ამ ორმა ხალხმა. ჩვენ საერთოდ გამოვრიცხეთ აფხაზები და თითქოს არ არსებობენ. ჩვენ უნდა დავიწყოთ ლაპარაკი, როგორ შეიძლება ნდობის აღდგენა მათ შორის და უნდა გამოვაცალოთ პირველ რიგში რუსეთს ფაქტორი და არგუმენტი, რომლითაც იგი ადასტურებს თავისი ჯარის და სამხედრო შენაერთების ყოფნის აუცილებლობას ამ ტერიტორიებზე. Რა არის ეს აუცილებლობა? იგი ამბობს, რომ ჩვენ ვიცავთ აფხაზებს და ოსებს. ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ მათ, რომ დაცვა არ ჭირდება ამ ხალხს. და ჩვენ ვართ ის ადამიანები, საერთაშორისო თანამეგობრობა არის ის გარანტია, რომელიც უზრუნველყოფს მათ უსაფრთხოებას. ეხლა დეტალებში მე ვერ ჩავუღმავდები, იმიტომ რომ დამარცხულნით ამ თემაზე მთელი უშველებელი საექსპერტო ჯგუფი მუშაობს. მაგრამ აი ამ მომენტებში რა დროს შეიძლება დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა და რა დოზით შეიძლება ამის გაკეთება, ეს რასაკვირველია სამომავლო საკითხია, მას შემდეგ რაც შევძლებთ უკვე შესვლას იმ დიალოგში, რასაც ამერიკა ჩვენგან მოითხოვს. დღეისათვის ერთადერთი ფორმატი, სადაც მხარეებს საშუალება აქვთ საქართველოში არსებულ კონფლიქტებზე ისაუბრონ და ერთად დასხნენ, ეს არის ჟენევის ფორმატი. სხვა შორის ვაშაძემ გუშინვე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე თქვა, რომ რუსეთის ინტერესშია, რომ ჟენევის მოლაპარაკებები საერთოდ აღარ მიმდინარეობდეს. როგორ ფიქრობთ, ასეა მართლა? ანუ აწყობს თუ არა რუსეთს ის, რაც ხდება ჟენევაში? მიუხედავად იმისა, რომ პროცესი არ იძურის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც მხარეებს ერთმანეთთან კონტაქტი შეუძლიათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთს ამ ჟენევის მოლაპარაკების შეწყვეტა არ აწყობს. პირველ რიგში. მაშინ რატომ გააკეთა თქვენი აზრით საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება? ანუ მაინტერესებს რიტორიკა, განცხადება, რუსები ცუდები არიან, ჩვენ კარგები ვართ, ეს არის ეს განცხადება. რუსეთს რატომ არ აწყობს? იმიტომ არ აწყობს, რომ რაღაცა სამშვიდობო პროცესის ფლაგმანია და მხარდაჭერა უნდა გამორიცხულია, ხო? მას თავისი სტრატეგიული ინტერესი გააჩნია. რუსეთს უნდა რომ ითამაშოს ის როლი, რასაც თამაშობს, რომ ერთ-ერთი სერიოზული ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან ერთად ერთ-ერთი სერიოზული მოთამაშია, რომელიც უნდა რომ ჩამოიკიდოს, დაიმკვიდროს შუამავალის და
კეთილ განწყობილი დიპლომატის როლი, კეთილ განწყობილი მსოფლიოსადმი. ასე იგი აგვარებს რაღაცა მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს. როგორ გონიათ, რუსეთს უნდა რომ ჩაიშალოს თქვათ ის სამეულის შეხვედრები, რომელიც კარაბახსა და კარაბახის საკითხზე აზერბაიჯან სომხეთის ურთიერთობებშია, ან თუნდაც ახლო აღმოსავლეთის საკითხებზე რუსეთის ერთ-ერთი მთავარი მონაწილეა, ისევე უნდა ჟენევაშიც იყოს. რუსეთის სახელი სულ უნდა ჩანდეს, ეს მისი სტრატეგიული გეგმა და გარდა ამისა. თქვენ ალბათ ჩვენ ყველას გამოგჩა კარასინის განცხადება, რომელმაც ხაზგასმით თქვა, რომ რა კარგია ჟენევის შეხვედრები, სადაც საქართველო, აფხაზეთი და ოსეთი ერთი სტატუსით და ერთი დონით მონაწილეობს მოლაპარაკებაში. განა შეიძლება რომ ეს უნდოდეს. და მთავარი საკითხი, სულ თავს ვამობ ყველაზე. ერთი საკითხი კიდე 2009 წელში, როდესაც რუსეთმა საბოლოოდ დაუსვა წერტილი ჩვენი ხელისუფლების ხელით საერთაშორისო მისიების ყოფნა საქართველოში, გაეროს მისიის გაყვანა მოხდა, ეგ ძელი ამბავია. შექმნა ისეთი სიტუაცია, ყველამ იცის, რომ თითქოს რუსეთმა ვეტო დაადო ახალ მანდატს, უშვენიერეს მანდატს, რომელმაც პან კი მუნმა შემოგთავაზა. რეალურად სიტუაცია სხვანაირად იყო. ეხლა უკვე რუსეთ ჭირდება მშვიდობის ყოფელის და შუამავლის როლის შენარჩუნება და იმ პერიოდში საქართველოს მხარეს შესთავაზა ჟენევის ფორმატი აბსოლუტურად ნეიტრალური დასახელების, სადაც ის იქნებოდა წარმართველი და წამყვანი ამ სიტუაციის. დააკმაყოფილა აფხაზების სურვილი და მათ გაუმართლა რუსეთმა ნდობა, იმიტომ რომ აფხაზებშიც და ოსებშიც რუსების მიმართ არ არის თლაც ესეთი ტკბილი დამოკიდებულება. აჩვენა მათ გზა ევროპისაკენ და მიუჩინა მათ ადგილი მოლაპარაკების მაგიდასთან. რასაკვირველია, რუსეთს არ შეიძლება პრაგმატულად უნდოდეს ამ შენების მოლაპარაკებების ფორმატის შეჩერება. გასაგებია, მე მინდა შევეხოთ ისევ 30 იანვარს დაგეგმილ შეხვედრას ობამასა და სააკაშვილს შორის. თქვენი აზრით, რუსეთთან ურთიერთობა რა დოზით იქნება მათ საუბარში მთავარი თემა, რადგან პრინციპში რამდენადაც მე მახსოვს, თუ არ ვცდები, თეთრი სახლის მიერ გაკეთებულ განცხადებაში, სადაც იყო აჯენდა თემატიკა ჩამოთვლილი, საუბრის თემები იქ არ იყო ასე ცალსახად რუსეთი ნახსენები. ანუ არ იქნება ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, თუმცა მოდით ამ თემაზე საუბარი გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. გადაცემაში რეკლამის დროა. გიორგი ვოლსკია ჩვენი სტუმარი, 2-909-460-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში. თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერიძის რადიოსაც, გიორგი ვოლსკია ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, ჩამოთვალა თეთრმა სახლმა ის თემები დაახლოებით, რაზეც იქნება პრეზიდენტებს შორის ორშაბათს საუბარი. როგორც მე მახსოვს, იქ არ იყო არანაირად ხაზგასმული რუსეთის თემა. არ იქნება რუსეთი პრეზიდენტებს შორის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა, როგორ ფიქრობთ? ერთადერთი ვარიანტი იმისათვის, რომ არ იყოს, თქვათ უნდა გააფრთხილონ სააკაშვილი, რომ ამ თემაზე არ დაილაპარაკო. გამორიცხულია, რომ არ იყოს, იმიტომ რომ ეს იქნება ალბათ ქართული მხარის დელეგაციის პირველი მოთხოვნა. ნებისმიერი საკითხი, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, სასამართლოს სამარცხვინო მდგომარეობაში არსებობა, მედიის დაჩაგვრა, ყველაფერი დღეს ჩამოკიდებულია რუსეთის თემაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერაფრით ვერ იმართლებს თავს იმ საკითხებზე, რაზეც ობამა აპირებს მასთან საუბარს. რადგან მუდმივად კეთდება ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან აქცენტირება იმაზე, დაუსშიც გაკეთდა პრემიერ-მინისტრის გამოსვლის დროს აქცენტირება იმაზე, რომ აი ოკუპაციის პერიოდში რამდენს მიაღწია საქართველომ. ანუ იქნება თუ არა ეს საქართველოს პრეზიდენტისთვის ასევე ვთქვათ იმ მინუსების ახსნის მიზეზი, რაზეც შეიძლება მან ისაუბროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა? მინუსების ახსნის მიზეზი იქნება, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატებთან კი პრეზიდენტთან კი არა, აი საელჩოს მეორე მდივანთან თუ მესამე მდივანთან, ატაშესთან არ შეიძლება იმ კატეგორიებით ლაპარაკი, როგორც დავაში ლაპარაკა ვთქვათ პრემიერ-მინისტრმა. ეს მაინც შიდა პროპაგანდაზეა გათვლილი, აი ჩავიდა დაოსი, ამდენი ხალხი დარბას რაჩვენებენ, სერიოზული სახეები, უცხოელები, ხალხთოხიანი საზოგადოება, რომელიც ამას ყველაფერს უსმენს. დიპლომატიური ენა არ ითვალისწინებს იმას, რომ ვიღაცა მოთხრას, რომ კი მარა შენ ამას რომ ლაპარაკობ, 82% გაგდა, 92%-ამდე გაიზრდება დეფიციტი, რომელიც სავაჭრო ბრუნვაში გაქვს. ეს არის ქვეყნის ძალიან ცუდი მდგომარეობა.
Arzerti Regioni, Arales, Economicurat, Quellas Wardnag, Soplis Meunovis, Arzert Produktias, Darare, Absoluturatari, Monopolis Rebul, Titkmis, Quella Dargi, Absoluturat Kontrollis Kosare, Business, no Agarchamotul, Chole Brutema, Darachel, Astaure Media. Quella Temaizian. Kamoritz Julia, Agaste, Erta der Team, Smeni Akidevats, Quenstudia, Schitz, Machoris. Sacheli Suplora, Santorobora, Santorobis, Anomadin Lebisanum, etc. Es hat eine Periode, und es ist Arschele, Bestru, Demokratie, Mazagada, Kudemitro, Agel, Ayruseti, Gemukrebada. Klex Asamat Lomroari, Mokomendos, Isero, Sacinoa, Tukatan, Argade, Acharbos, Sala, Polizia, Maschinho, Ruseti, Gaimarchev, Sigivian, Moktaus, Debs, Maisatz, Rodesatz, Achalgas, Debs, Tukat, Romesatz. Ხელში ხელჯოხი უკავია და აქ მინიჭებული სრული უფლება დაცხოს ესენი ხო რუსეთს ეომებოდნენ იმ პერიოდში და ეს ყველაფერი რუსეთის თემა არის მთავარი თემა ეს ერთადერთი კონძულია ერთადერთი არგუმენტია რაც პოლიტიკურ ოპონენტებთან სასაუბროდ დარჩენია ხელისუფლებას ასე რომ მე არ ამგონია რომ ეს თემა გამოირიცხოს ხომ არის რუსეთი ერთ-ერთი ფაქტორი, ბატონო გიორგი, იმისა, რამაც განაპირობა ამერიკისა და საქართველოს პრეზიდენტების შეხვედრა. Კერძოდ, არაერთმა ექსპერტმა გამოთქვა ვარაუდი იმის შესახებ, რომ ობამა, რომელიც 4 წლის განმავლობაში ამ ფორმატით არ ხვდებოდა საქართველოს პრეზიდენტს, ეს არის პირველი ასეთი შეხვედრა, რომ ამ ფორმატით, ანუ ამ შეხვედრით, ობამა აჩვენებს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს, მის კონკურენტებს, რომ საქართველო არ მიუტოვებია. Მიგაჩნიათ თუ არა რომ შეიძლება სწორედ ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი ორ პრეზიდენტ შორის შეხვედრისა. Სეგმენტია მე დამარწმუნე თქვენ ჩემი დიდი სიმპათიების მიუხედავად საკმაოდ დიდი ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი გავატარე ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობისას. Არის კი ადამიანური ფაქტორები რა საგულელად ეს სიყვარულიც არის კონკრეტულ ადამიანებს შორის მაგრამ როდესაც საქმე ეხება სახელმწიფო ინტერესებს. დიახ. Ik Volski Belize როგორ იქნებიან, დიდათ არ აინტერესებს. Საქართველო არის რეალურად სერიოზულ გეოპოლიტიკურ განლაგება აქვს, რომელიც აუცილებელია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ხავდეს მოკავშირედ. Თუ რუსეთი ამ მოკავშირეობას ხელს უშლის, რასაკვირველია მიზეს ეძებენ, რომ ეს ვითარება გამოასწორონ და შეცვალონ. Მე თვითონ შეკითხვის არც იმესმის რა საკვირველია, მაგრამ ვითარება უფრო რთულად არის. ამერიკის შეერთებულ შტატებს რუსეთი ახლა რესპუბლიკელებთან რა საკვირველია დავა აქვს ამ თემაზე. Მაგრამ ჩვენი გადმოსახედიდან ვიმჯელოთ, ქართული გადმოსახედიდან, ჩვენი სამრეკლოდან ვიმჯელოთ. როდის ყოფილა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის ცუდი ურთიერთობას ჩვენთვის რამე სიკეთე მოეტანოს. Ჩვენთვის ერთადერთი პატარა ქვეყნისათვის ერთადერთი რეალური გამოსავალია რომ დიდმა მოთამაშეებმა გეოპოლიტიკურ ასპარეზზე საერთო ენა მოძებნონ ამ საკითხთან დაკავშირებით. Რასაკვირველია ჩვენ ჩვენი სტრატეგია უნდა გქონდეს და შევთავაზოთ ჭკვიანური. დიახ. რის რესურსიც ამოეწურა თქო ხელისუფლებას მაგას ვამბობ და აქედან გამომდინარე უნდა წარიმართოს თამაში. Ფილ გორდონი, რომელიც არის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე, დიდი თანამდებობაა თანაშემწე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში, 11 იანვარს ბერლინში გამოსვლისას პოლიტიკური აუდიტორიის წინაშე აყალიბებს, ჩამოაყალიბა მე რაღაც ლიტერატურად მომივიდა, ჩამოაყალიბა ის მუხლები, სადაც მათ რუსეთთან გააჩნიათ ახლო საქმიანი ურთიერთობა. აი ამ 9 მუხლიდან თუ 10 მუხლიდან ერთ-ერთი მუხლი არის კიდე რომელიც შიგნით შეიცავს 20 საკითხს, სადაც რუსეთ ამერიკას შორის მიმდინარეობს მოლაპარაკება. უსაფრთხოების საკითხიდან დაწყებული, დამთავრებული კულტურის საკითხებზე და უსაფრთხოება კიდევ შეიცავს სამოქალაქო გამოყენებას ბირთვული რესურსებისა ორ ქვეყანას შორის. ეს ახალ ტექნოლოგიებზე, მაღალ ტექნოლოგიებზეა ლაპარაკი, სადაც რუსეთს ხელი არ მიუწვდებოდა იმ დონის აქამდე. Კოსმოსური კვლევების ურთიერთობები, ბიზნეს ურთიერთობები და რაც მთავარია შეიარაღების ურთიერთობები. Და ერთი ციფრიც მინდა დავასახელო. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის შეთანხმების თანახმად ბოლო პერიოდში
Ავღანეთის მიმართულებით, რომ ერთადერთი მთავარი დერეფანი რომელიც არის, იმიტომ რომ პაკისტანის მხრიდან სერიოზული პრობლემები აქვს, რუსეთს გახსნილი დერეფანი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, სადაც იგი სრულ მასშტაბიან ომს აწარმოებს, ვინაიდან 120,000 ამერიკელი ჯარისკაცი მონაწილეობს. ბოლო პერიოდში 275,000 ამერიკელი ჯარისკაცი გადაფრინდა და გადმოფრინდა და ჩატარდა იარაღისა და ამუნიციის და თქვათ პერსონალის გადაყვანის 1700-ზე მეტი ფრენა. Თქვენ უშვებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებს ან თუნდაც ირანთან მიმართულება, ირანთან დამოკიდებულებაში ჭირდებოდეს რუსეთი, რომელიც ბარიერის მეორე მხარეს არის და აქტიური ძალით ებრძვის. სირიაში შეიტანა რასაკვირველია რუსეთმა. ეს ისე არ არის, რომ აი ყველაფერი დაალაგებულია და ყველაფერს დაალაგებს. Ჩვენ უნდა ვესწრაფოდეთ იმას, რომ ამ ორმა დიდმა ქვეყანამ საერთო ენა მოძებნოს ერთმანეთს. Და რა პერსპექტივა აქვს ამას? Მინდა გავიხსენო, ორი დღის წინ რადიო ეხო მოსკვის სტუმარი იყო ახალი ელჩი ამერიკის რუსეთში, რომელსაც ხოჩოს დიდი წინააღმდეგობა ჰქონდა რესპუბლიკელი სენატორების მხრიდან და საკმაოდ გართულდა მისი ელჩი სტატუსში წარდგენა რუსეთში. მაიკ მაკფოლმა ეხო მოსკვისთან ინტერვიუში გამოთქვა იმედი, რომ გაგრძელდება გადატვირთვის პოლიტიკა და ასევე მან თქვა, რომ ვერ ხედავს ვერანაირ მიზეზს იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ურთიერთობები პრეზიდენტად პუტინის არჩევის შემთხვევაში გაწყდეს. მან თქვა, რომ დასავლეთი შეეგუება პუტინს. Man ასევე განაცხადა ანტისარაკეტო სისტემებთან დაკავშირებით გააკეთა ძალიან საინტერესო განცხადება. Man თქვა, რომ ჩვენ შევძლებთ ანტისარაკეტო სისტემებთან დაკავშირებით საუბარს და შეთანხმებას მას შემდეგ, რაც დავივიწყებთ ცივ ომს. აი ახალი ელჩის პირობებში, იმ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, რაც არის დღეს რეგიონში, თუნდაც ირანთან დამოკიდებულებაში, რა პერსპექტივა აქვს გადატვირთვას და ამერიკისა და რუსეთის ურთიერთობის მოგვარებას? ისე რომ ეს იყოს საქართველოსთვის სასარგებლო, რადგან საქართველო მუდმივად სწორედ აი ამ ზოგჯერ ვერბალურად არ გამოხატული დაპირისპირების მოედანია. ჩვენ დაპირისპირების შემთხვევაში წაგებულები დავრჩებით. Ара арцет შემთხვევაში არ უნდა იფიქროს ვინმე, რომ რაღაცა პროამერიკული ქუში რაღაც რადიოში ვიყავი და თქვენ ამერიკას უჭერთ ხარს, ამერიკას კი არ უჭერთ ხარს, ჩემ სამშობლოს უჭერთ ხარს, ჩემ საქართველოს და მინდა რომ ჩემი შვილი გაიზარდო შვილითარებაში. ეხლა აქ ცოტა საღრძელოსავით მომივიდა, მაპატიოს თქვენ მსმენელმა და მაყურებელმა, მაგრამ ერთი რამე უნდა ვთქვა და მინდა შევახსენო ყველას. წარმოიდგინეთ მაიკლ მაკფოლის უკან რა დოზის და რა მხელა ინფორმაცია და ანალიზი დევს. ეს წარმოუდგენელი მასშტაბი. ჩვენ ისე შევეჩვიეთ ამ რიტორიკულ განცხადებებს, ვიღაცების გამოვარდნებს და შიდა ბაზარზე მოხმარებისათვის ან რუსეთის ან ამერიკის თემის ტრიალს, რომ დაგვავიწყდა, რომ არსებობს ქვეყნები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, თუნდაც რუსეთი, თუნდაც ჩინეთი და სხვა, რომელსაც გააჩნია უშველებელი ინფორმაცია, ანალიტიკა და ზუსტად იცის რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ არ იტყვის ესე და იტყვის ესე. თქვენ გონიათ უყვართ პუტინი პირველდულად, ამას რომ ამბობენ. ეს ამერიკის ინტერესებიდან გამომდინარე ამბობენ. მათ იმედი აქვთ, რომ პუტინი, მათ სერიოზული იმედი აქვთ, რომ პუტინი იძულებული გახდება ნაბიჯები გადადგას, რათა არ მოხდეს ის, რასაც თუნდაც რესპუბლიკელი რესპუბლიკელი სენატორი მაკენი აფრთხილებდა რუსეთს. ეს არის სერიოზული გაფრთხილება, რომ შეიძლება რუსეთში მოხდეს იგივე, რაც არაბული გაზაფხულის დროს მოხდა. მაგრამ ამერიკელებმა ზუსტად იციან, თუ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ეს რუსეთში არეულობა დაიწყება. მათ ზუსტად იციან, რომ ნემცოვი და მისი დემოკრატიული ჯგუფი ვერ წავა იმ დონეზე, რომ მათ შეუძლიათ რამე დემოკრატიული ცვლილებები მოახდინონ. ახლო მომავალში. თქვენ იცით, რომ და თუ არ იცით, თქვენ იცით, რასაკვირველია, მაყურებელს მიმართავ, რომ უდიდესი ნაწილი იმ პროტესტისა გადადის არა თქვათ იგივე შედარებით რბილ სოციალისტებზე და შედარებით რბილ კომუნისტებზეც კი. არამედ წითელ ყავისფერ მოძრაობაზე, რომელიც უფრო რადიკალურები არის. საკმაოდ რეიტინგულია. საკმაოდ რეიტინგულები არიან, ვინაიდან რუსულ ფენომენს იცავენ. ანტიკავკასიური მოძრაობა დაიწყება. ასე რომ ამერიკის შეერთებული შტატები, როდესაც თავის განცხადების
შინაარზე ფიქრობენ, ორი სიცუდიდან ნაკლებს არჩევენ. Ასე რომ დავფიქრდეთ ბევრ საკითხთან ნაკლებად. Კიდევ ერთი კონტექსტით მინდა საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრას დაუბრუნდე. Გუშინ ასევე ვაშაძემ განაცხადა, რომ იმ პირობებში, როდესაც აღვანეთიდან ამერიკას და დასავლეთს ნელ-ნელა გამოყავს შეერაღებული კონტინგენტი, საქართველო აპირებს 1700-მდე გაზრდას. Ანუ პროცენტულად საქართველო ნატოს წევრ ქვეყნებს შორისაც კი ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტინგენტით არის წარმოდგენილი ავღანეთში. პრეზიდენტების შეხვედრის წინ ასეთი განაცხადი რა შეიძლება ემსახურებოდეს, რა ინტერესს თქვენი აზრით? Ეცით რა, ესეც ერთ-ერთი რესურსია. ერთი რესურსი არის, რომ აი რუსეთი გვევლწვის და იმიტომ ვერ ვაშენებ დემოკრატიულ ინსტიტუტებს და მეორე რესურსი არის, რომ სამხედრო კონტინგენტი ჩვენი არის ჩართული. Და აი ამ საკითხებზე აუცილებლად ექნება, ობამა აუცილებლად გაუსვავს ხას. მაგრამ ობამამ ზუსტად იცის, რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი საკითხი ჩვენთვის, რომ თქვა ჯარისკაცებს ვიღაც აძლევდეს წასვლას. ჩვენმა ჯარისკაცებმა ზუსტად უნდა იცოდნენ, მართლაც მე მგონია, იქ სხვადასხვა აზრი არსებობს. მე მგონია, რომ მათი მომზადებისთვისაც და საერთოდ საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის მათი წვლილი მნიშვნელოვანია. ნებისმიერის მონაწილე ესტონეთი იქნება, საქართველო, საფრანგეთი თუ გერმანია მნიშვნელოვანია ცვლისთვისაც და საერთაშორისო მშვიდობისთვისაც. მაგრამ ესეთი, ხო იცით, ივან ჯერ არ ქართული ანდაზაა, თუმცა იქ ანდაზების ადგილი არ არის. ესე 17 თავის გამოჩენა არის შიდა პოლიტიკური ბაზრისთვის და იმ რესურსების ნაკლებობის გამო, იმ არგუმენტების ნაკლებობის გამო და იმ პრეტენზიებზე პასუხის ნაკლებობის გამო, რაც მთელ მსოფლიოს, მოწინავე მსოფლიოს გააჩნია საქართველოს მიმართ. ბატონო გიორგი, მაისში ჩიკაგოში იქნება ნატოს მორიგი სამიტი და საქართველოს ხელისუფლება გარკვეულ იმედებს გამოთქვამს ამ სამიტთან დაკავშირებით. განსაკუთრებით ეყრდნობა საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრას. თქვენი აზრით შეიძლება თუ არა ჩიკაგოს სამიტზე ამ შეხვედრამ რაიმეზე გავლენა მოახდინოს და საქართველოს ჰქონდეს რაიმე წინსვლა ალიანსში გაერთიანებასთან დაკავშირებით? იცით რა არის, ამერიკის შეერთებული შტატების და ალიანსის სხვა ქვეყნებიც არ არიან მოდომებული საიმისოდ, რომ საქართველოს სერიოზულად მუშტი დაურტყანთ მაგედაზე. აი ეს უფრო სცენის უკან კეთდება და განცხადებებში, მაღალი დონის განცხადებებში აუცილებლად იგრძნობა. თუნდაც Human Rights Watch-ის ამბავი აი, არ შეიძლება ადამიანს სახელმწიფოს ჰქონდეს ის მდგომარეობა, რაც აღწერილია, ვთქვათ, Human Rights Watch-ის ანგარიში ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებზე და საქართველოს რაიმე წინსვლა ჰქონდეს. წინსვლა არის მაფი. ყველა საკითხი დღეს რა პროპაგანდასაც ეწევა ხელისუფლება, რომ თითქოს ასპირანტი ქვეყანა ხდება, მე მინდა განმარტო თქვენი სპეციალისტვის და მაყურებლებისათვის. Aspiration არის მისწრაფება. Aspirant პარტნიორი არის პარტნიორი, რომელსაც მისწრაფება გააჩნია ნატოში შესვლის. და არის მეორე, არის უბრალოდ პარტნიორი და ნატოს პარტნიორი ამ შემთხვევაში რუსეთსაც პარტნიორს ეძახის. ის კონცეფცია, რომელიც მადლენ ოლბრაიტის ხელმძღვანელობით შეიმუშავა აქსაკალებმა საერთაშორისო პოლიტიკის, აბსოლუტურად სხვა კონცეფციას თავაზობს ნატოს და ლისაბონში ეს კონცეფცია მიიღეს. ეს არის ღია კარის დღე და ითქვა, რომ აუცილებელი კი არ არის საქართველო იყოს, ვთქვათ, ნატოს წევრი, ან უკრაინა, ან რუსეთი. ეს არის ის ღია კარის პოლიტიკა, რომელიც ნატოს აინტერესებს, რომ ჰქონდეს ნებისმიერი ქვეყანასთან, რომ სხვადასხვა დონის ურთიერთობა დაიჭიროს. თუ კი ეს ქვეყანა წავა იმ განვითარებით, არ ექნება კონფლიქტი, არ ექნება, ექნება ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობა თავის დონეზე და სახელმწიფო სტრუქტურა იქნება დაახლოებული ევროპულ სტრუქტურებთან, მაშინ შეიძლება გახდეს კიდევაც წევრი, რატომაც არა. მაგრამ ასპირანტი ესეთი ოფიციალური სტატუსი არ არსებობს. ეხლა ხელისუფლება რა შვება? გიქმნის პროპაგანდა საწარმოებს, რომ აი ხლა ჩიკაგოსგან ბევრს მოველით და როდესაც იქ იტყვია ნამდვილად, რომ ეს არის ქვეყანა, რომელსაც უნდა ნატოში შემოსვლა და ამას ასპირანტი ქვია,
რომ აი სწორედ ის არის რაც მაპზე მეტი არ არის მაპზე მეტი. ეს თუ სხვა კატეგორია. ეს არის რიტორიკული კატეგორია, ამ ცუდად არ ვიძახი. Და საკითხი ესე დგას. ნატოს სამიტი თავარ თემად სოფლიოში შექმნილ ვითარებას წარმოწევს. საქართველოს ცდილობს რომ საქართველოს ხელისუფლება რომ აი ამ რეალობაში ისე გამოვიდეს ამ რეალობიდან რომ მის მიმართ მხოლოდ დადებითი ითქვას. ესეთი შეუძლებელია. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი ვოლსკი იყო ჩვენი სტუმარი 100 საათამდე გემშვიდობით. დღეს პირდაპირ საუბარი გადაცემის პირველ ნაწილში ნოდარ ჯავახიშვილთან, გადაცემის მეორე ნაწილში კახა კუკავასთან მექნება. ზუსტად 6 საათზე ჩვენს ეთერს გააგრძელებს საინფორმაციო გამოშვება. დროებით.